თქვენ გაინტერესებთ კულტურამისი მართვის მექანიზმები და ამ სფეროში არსებული ორგანიზაციების ფუნქციონირება, მაშინ ეს კურსი სწორედ თქვენთვისაა. რა განსაზღვრავს ჩვენს ეროვნულ იდენტობას, რა თქმა უნდა კულტურა, რომელსაც განსაკუთრებული მოვლა, პატრონობა, შენარჩუნება და განვითარება ჭირდება საზოგადოების ყველა დონეზე. დამთხვევ ესეთი პროექტები, როგორიც არის კულტურის პროექტების მენეჯმენტი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ამიერიდან თქვენ ყველანი ჩართული იქნებით ამ მეტად მნიშვნელოვან სფეროს მენეჯმენტში. ასევე კურსის მსვლელობისას მონაწილეებს საშუალება ექნებათ ვიდეო რგოლების მეშვეობით მიიღონ ინფორმაცია სხვადასხვა ორგანიზაციების ფუნქციონირების შესახებ. თუ როგორ ფუნქციონირებენ, რა სტრუქტურა აქვს, რა გამოწვევის წინაშე დგანან და ზოგადად რა არის მათთვის მენეჯმენტი. ჩვენთან ძალიან ცოტა ტარდება ისეთი პროექტი, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს სხვადასხვა რეგიონის ადამიანს. 20 წარმატებულ მონაწილეს საშუალება ექნება შეხვდნენ კულტურის სფეროში მოღვაწე წარმატებულ მენეჯერებს. მე ვთვლი, რომ ასეთი პროექტების ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი.